ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია სოციალურად დაუცველ ოჯახებს სააღდგომოდ სასურსათო ნობაც გადასცემს. დახმარება 550 ოჯახს გადაეცემა. ზუგდიდის მერია სააღდგომოდ მძიმე სოციალურ პირობებში მყოფი ოჯახებისათვის სასურსათო ნობათის გადაცემას ახორციელებს. საუბარია 550 ოჯახზე, რომელიც წინა სააღდგომოდ მიიღებენ დახმარებას. თითოეულ მათგანს და სრულიად საქართველოს ვულოცავ კარს მომდგარ უდიდეს ქრისტიანულ დღესასწაულს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია ყოველწლიურად კვების უზრუნველყოფის ფარგლებში ახორციელებს სოციალური პროგრამების ბენეფიციარი გარკვეული კატეგორიების ოჯახებისთვის სააღდგომო ნობათის მიწოდებას. კალათა მოიცავს 16-მდე დასახელების პროდუქტს და მთლიანობაში შეადგენს 540 ერთეულს. მისი მთლიანი ღირებულება 53,000 ლარია და მისი მიმღებები არიან ისეთი კატეგორიის ოჯახები, როგორიც არის მრავალშვილიანი ოჯახები, დედმამითობოლი, 100 წელს გადაცილებული და სხვა შეჭირვებული ოჯახები. კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ.